მე ვარ დემეტრე სარეშვილი, 9 წლის. ვსწავლობ ბათუმის მეექვსე საჯარო სკოლაში. ჩემი საყვარელი საქმიანობა არის ფეხბურთი და ხატვა. უფრო რა თქმა უნდა მიყვარს ფეხბურთი. ცოტა ხანი ვთამაშობდი საფეხბურთო კლუბ დელფინებში. მერე იმიტომ გამოვედი, რომ დარბაზი არ ქონდა და წვიმაში გვიცნდებოდა ვარჯიშები. ყველაზე უფრო მომწონს, როდესაც ვთამაშობ ცენტრალურ მცველად. ჩემი ყველაზე კარგი საფეხბურთო თვისებაა დრიბლინგი. გამოსასწორებელი მაქვს ზუსტი პასები. ჩემი საყვარელი ფეხბურთელია ხვიჩა კვარაცხელია და ჩემი საყვარელი გუნდია საქართველოს ნაკრები. საქართველოს ნაკრებში სიამოვნებით ვითამაშებდი 17 ნომრით. ახლა კარგი ფეხბურთელი რო ვიყო, კარიერას დავიწყებდი დინამო ბათუმში. მერე გადავიდოდი იუვენტუსში, შემდეგ გადავიდოდი მანჩესტერ იუნაიტედში, შემდეგ რეალ მადრიდში. კი ვთამაშობ დაცვაში, მაგრამ მიყვარს გოლების გატანა. ჩემს კარიერაში გატანილი მაქვს 17 გოლი. ერთი გოლი გამომივიდა ყველაზე ლამაზი. როგორი იყო და როდესაც პასს მივეცი, წინ იყო ჩემს წინააღმდეგი ფეხბურთელი და როდესაც მომცა პასი, მაქედან ჩახვეული გავიტანე. გოლი გავიტანე ცხრიანში და მეკარე არც გადამხდარა. ჩემი სკოლა იმიტომ მიყვარს, რომ კარგი კლასელები მყავს, კარგად გვასწავლიან და კარგი მასწავლებელი ყავს. ჩემ კლასში ყველაზე მხიარულია საბა დავითაძე. ყველაზე ცრქია თენგო შარაშიძე. ყველაზე ჭკვიანია გიორგი მელაძე. ისე მათეო ვარშანიძეც ჭკვიანია. ყველაზე მშვიდია ნუცა ფუტკარაძე. მე ვარ ყველაზე სიმპათიური, კეთილი და ნიჭიერი. ამ ეტაპზე შეყვარებული არ მყავს, იმიტომ რომ ჩემი შესაფერისი გოგო არ შემხვედრია. ცოლს რომ მოვიყვან, ვიქნები 24 წლის. შვილებს დავარქმევ ჯეკოს, საბას, ნუცას, ელენეს და გვანცას. ჩემ ცოლს დავარქმევ გვანცას. ჩემს საყვარელი საგანია ქართული. საყვარელი მასწავლებელია მელანო არძენაძე. იმიტომ რომ მხიარულია, კიდე ლამაზია და არ ყვირის. რო გავიზრდები, მინდა გამოვიდე ფეხბურთელი. თუ ფეხბურთელი ვერ გამოვალ, გამოვალ მხატვარი. ბავშვობაში მინდოდა გამოსულიყავი პოლიციელი. ახლა მინდა ვიყო 17 წლის. იმიტომ რომ უკვე ვიქნები პროფესიონალი ფეხბურთელი. სახლში ვცხოვრობ მე, დედა, მამა და ძმა. კიდე მინდა მყავდეს ერთი ძმა და ორი და. ჩემი ძმა არის 19 წლის და ქვია თორნიკე. ისაა მხიარული, ჭკვიანი და ზრდილობიანი. მამა არის უშიშარი, ისაა მშრომელი და ჩემსავით სიმპათიური. დედიკო არის ლამაზი, კეთილი, თბილი და მზრუნველი და პრანჭია. ძალიან მიყვარს დედიკოს შემწვარი კარტოფილი. ჩემი ცოლი ყველაზე გემრიელად გააკეთებს ხინკალს. მიყვარს კითხვა და ჩემი საყვარელი წიგნია პინოქიოს თავგადასავალი. ასევე მიყვარს ფილმების ყურება და ჩემი საყვარელი ფილმია ხიდი ტერაპიტიაში. ჯადოსნური ჯოხი რომ მქონდეს საქართველოს გავაერთიანებდი. სამოგზაუროდ სიამოვნებით წავიდოდი საფრანგეთში. წინა მონაწილემ დამიტოვა ესეთი შეკითხვა. ვისთან ერთად გავფრინდებოდი კოსმოსში? მე კოსმოსში გავფრინდებოდი ჩემ კლასელ გიორგი მელაძესთან ერთად. შემდეგ მონაწილეს ვუტოვებ ასეთ შეკითხვას. რა არის მისი ოცნების საჩუქარი? მაგალითად, ჩემი ოცნების საჩუქარია ლამინ იამალის ფორმა და ევროპის ბურთი. ბედნიერება არის, როდესაც ოჯახი შენ გვერდითაა. მე ვარ ბედნიერი ადამიანი.